ჩვენ ვაპროტესტებთ პირდაპირ გეთქვით ჩვენ ვაპროტესტებთ ამ უზნეო ფაქტს რაც ხდება საქართველოში ეს არის პირდაპირ პროპაგანდა ქართველების წოდვის უზნეო ადამიანების მიერ გაკეთებული რომელიც შეფარული არის თითქოს და ჰომოფობიასთან ბრძოლით არა ძალადობას ესეთ ტერმინი ჩვენ გმობთ ძალადობას ჩვენ შვილებზე ჩვენს მომავალთაობაზე ეს არის პირდაპირ ძალადობა როდესაც ქართველების პროპაგანდა მიდის პირდაპირ ქუჩაში და ფლეშმობის სახით კეთდება რუსთაველის გამზირზე 17 მაისს აღდგენილი ყველა პარკატის ჩვენ ვაპირებთ შეკრებას მშვიდობიანი ფორმით და ამის გაპროტესტება ჩვენ არ გვინდა საქართველოში კალაჩუნა ბიჭები და მამალი გოგოები ამიტომ პრეს კონფერენცია გაკეთდება სადაც ვიტყვით რარაირად რა ფორმით და როგორ გავაკეთოთ ეს იქნება კანონის ფარგლებში ჩვენ თვითონ გახლავართ ვართ უფლებადამცველები და ჩვენ რა თქმა უნდა კანონს არ დავაღოთ და ყველამ კარგად იცოდეს რომ მათი ცემატება მათი სკუზი ასხავს ხალხს და ჩვენ ესე არ მოგვიწევთ აქცია რა საპროტესტო პროტესტ გამოხატავს ახალგაზრდების ჯგუფი და ამიტომ მოვედი მეც აკრა ჩემი მოქალაქეობა თუ შეიძლება ასე ქალოტენ თეატროლოგიანის განცხადება რომ შეფასოთ თუ ნახეთ მისი განცხადება კი ნახე მართალია ეს ნამდვილად არავის საქმე არ არის მაგრამ ეცით რა არის რაღაცაში ვეთანხმები კიდეც ქალბატონ თიას მაგრამ რაღაც მომენტში არც ვეთანხმები კიდეც უბრალოდ მორალურად და სულიერ მდგომარეობიდან გამომდინარე ცით აკვნა მიუღებელია ჩემთვის რა ის რაც ნორმა არ არის მიუღებელია ყველაფერი